Am delicatat să mi-ți spui ce uli cox. Dar ne-a interesat tema, s-a pusul literatura zău sau preptima. Ho, rogoric mnebara specifica aux, da, rogor bubrunde bit holme periodul. Ho, mi-a spus, adesso m-am nacuat ce gadat să mi se, ce ne gadat să mi se stumrebi, am zăvut slad da vela parakepien. Ce ne gadat să mi se pirul m-am nacuat ce, m-a spins lopt cerals, Mariam Ciclaus, m-a găsat m-a bit, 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 m-a găsat m-a Arsebs. Imitom rom arsebs qualze khshiri rats khshirad rats gvesmis esaris ornairi midgoma erti is rom sabavsho literatura esaris saganmanatleblo instrumenti da isaris orientirepuli bavshvis gamitarebaze da meore rom saertod ar arsebs sabavsho literaturis spetsifika imitom rom sinamduleshi es bavshobtan ertat uprosebis sakitkhavitsa imitom rom khshirad sheizleba bavshobs dasjirdet im kontekstis axsna romelits amatu im ambavshia chaksovili. Amitom s-a interesat cum e rogor hedau, dar i-am specificat sus. Rogoria, tu ești aici, tot arsebobs. Arsebobs, rad cum am unde, arsebobs, mi-e Zalian Miharia. Ela izgadat se mai sa etero droda, sa etero ti sa kmienu barat sa vopșu cigin sugav șirdeva, da sa vopșu literaturas. Da, gide avert hal matlo barum, drosut mopt. Tot ce tu ești gadat se mai și șira taris holmet riscoci, am tema ze sa ubari, da sa siam om noaies. Ici tra specifica rogor ce se ti bevri, acu sa vopșu literaturas, aram holot isrom, itule bodani, itule barom, isaris, ertadirti daniș nu lebit, sa ahzdelo funcția sa განმანათლებლო resurs, es rad kma unda, es upi robot aku sa vopșo literaturas, tumca e la Astrid Lindgreni, pirda pir ambobda da cerda, rom me arapers ar vas avli bavșobs, me arapers ar vas avli, me midam holot gaiharon bavșob, madam holot siharuli minda bavșobs vachuko, imu amro bavș, romelic smis na carmovebs kitulota. Eha, ძალიან რთული ეს ცალსახად, ასე ვთქვა, თუ ერთმნიშვნელოვნად ვთქვა, რომ საბავშვო ლიტერატურა არის მხოლოდ საგანმანათლებლო, ან სააღმზრდელო, ან რაღაც მორალის და ეთიკის. ეს არის ალბათ ყველაზე მეტად კარგი მწერლის ხელში და კარგ წიგნებში, ალბათ ეს არის ყველაზე სასიამოვნო ნაზავი, რაც კი შეიძლება სამყაროში ჩვენ ბავშვებს თავაზოთ. ბავშვისათვის ხომ ვარჩევთ საუკეთესო საკვებსაც, საუკეთესო ყველაფერს საუკეთესოს ვარჩევთ, თუ კი ამის საშუალება არის, ასეთი დამოკიდებულება გვაქვს ყოველ შემთხვევაში, რომ ბავშვმა რაღაც საუკეთესო უნდა მიიღოს. აი, მათ შორის არის ლიტერატურის აი ეს სპეციფიკა, ის უნდა იყოს პირველ რიგში. Ჩემი თვალსაზრისი და არა მხოლოდ ჩემი. Ეს უნდა იყოს ლიტერატურა, ტექსტები, ლექსები პირველ რიგში განსაკუთრებით დაბალი ასაკისთვის და მეორე უკვე ყველა ჟანრი, რაც ზოგადად ლიტერატურას აქვს, მოთხრობა იქნება თუ რომანი იქნება საბავშვო თუ ნოველა იქნება თუ ნებისმიერი და ჟანრის ტექსტი, ალბათ უნდა იყოს პირველ რიგში ბავშვისათვის მაინც ახლობელი, მისი სამყაროსეული, სამყაროსთან მისი დამოკიდებულების აი გამოცდილება რა არის საც მოიცავს მაინც იმ გამოცდილებასთან გარკვეულწილად ახლოს მყოფი, მას არ შეიძლება რაღაცა ესაუბრო იმაზე, რომელიც თქვათ რა გამოცდილებაც უკვე თქვათ ჩემი ასაკის ადამიანს აქვს, ბუნებრივია. სპეციფიკა აქვს საბავშვო ლიტერატურას აუცილებლად ერთადერთი, აი უმნიშვნელოვანესი კიდევ ის, რომ აი თუ სამყაროსთან მიმართებას ვასწავლით ჩვენ ბავშვებს, აი სად არის ამ ადამიანის ადგილი, ანუ ფილოსოფია ამ ჟანრის, სად არის ადამიანი, რა არის სამყარო, რა ხდება მის გარშემო, როგორ უნდა, რა ურთიერთობა უნდა ქონდეს, რა თანაგრძნობელობას განიცდიდეს, აი ყველა იმ მოვლენისადმი, რაც მის გარშემო ხდება, ბოლოს და ბოლოს რა არის სიკეთე და რა არის ბოროტება, ძალიან უტრირებულად რომ ვთქვა, იმიტომ ბავშვები ამას თვითონვე ესე ანაწილებენ ხოლმე პერსონებს, კეთილია, ბოროტია, იმიტომ რომ აი ზღაპარსაც კი, როცა პირველად ურთიერთობ ბავშვთან და ზღაპრებს უყვები, მისთვის აი ერთპიროვნულად არის ისე, ან კეთილი, ან ბოროტი. და ეს არის ეტყობა ბავშვის აღქმის რაღაც სპეციფიკა, აი სამყაროში მოქმედი პერსონა, თუნდაც იმ პერსონაჟების სადმე დამოკიდებულება, რასაც ისინი პირველ რიგში ხვდებიან. სპეციფიკა კიდე ერთი ძალიან უცნაური რამ საბავშვო ლიტერატურას თქვენ კითხულობთ, ნახეთ, როგორც ბავშვობაში, როცა მას კითხულობთ როგორც ბავშვი,
Mereu că roți am șobeli, ștebi, tu brundebi, tam literatura, ste roți am mereu ștebi, kide bebi, babu, ebi, da, se șem de kide ubrundebi, tam literatura, sta. Adam e sau șo literatura, sta nu ștebi, kve, ki sa bav șo es literatura, ma gram, kve la sa kši ștebi, urtie ștoba, da, ma alm hatrul unda e, a e sa res umnișunelovane si. Ai sa roți am iskit homindo, da, i se tive mnișunelovane, sa bav șo literatura, și a e sa hatrul e rebuleba, kot sa șulebis literatura. Ai zalian, bav șo. Cine zero gitra uzalian esat esel aparacoman esegi esaris umnișnelovane si tavise basabavșo literaturis gansakutrebit umnișnelovani tavisi soret magal mhatrolobit teksti unda iqos saotsrat dakhvetsili ai qvela sitqvasa ak mnișneloba ai romel ras sinonims vikhmart imasats ki gamoviqenebt imasats ki rogori aris is veli sitqobis rasats bavsh tavazobt garkveul asakshi mere ძალიან მნიშვნელოვანი არის ბავშვო ლიტერატურაში ლაკონიზმი. Ძალიან მნიშვნელოვანი. Ჩვენ რო ვგიჟდებით ჩვენი კლასიკოსების, აი თუნდაც ახლა მაყვალა მრევლიშვილის ლექსებზე, აი ეგ ხიბლავს ჩვენის ლაკონიზმი, აი ზედმეტი სიტყვის ადგილს თქვენ იქ ან შესაძლებელს, ან რაღაცა გაკლია თითქოს რაღაცა გინდა ჩაამატო, არ არსებობს, ვერ შეეხები ამ ტექსტს. Აი ეს არის ფოლკლორის ნიშანი. ფოლკლორის იმდენად რამდენადაც ტექსტი მუშავდება თაობათ, აი ზეპირ სიტყვერი გადმოცემების დროს, აი თაობა ამუშავებს მას, ხო, ერთი და იგივე ლექსი მოდის, მოდის, მოდის. Და იხვეწება, იხვეწება და აი კარგი მწერალი მანდ მიდის უკვე რომ აი მაგ რანგის უნდა იყოს მისი ტექსტი. Ai amus nu mi-acțion. Ჩვენ ანუ ადამიანები რომ ვიზრდებით ჩვენს შინაგან ბავშვთან ნელ-ნელა კარგავთ ხოლმე კონტაქტს, ხო? ხშირად ხდება ასე. რამდენად მნიშვნელოვანია წერლისთვის, რომელიც ბავშვებისთვის წერს, რომ აი თავის შინაგან ბავშვთან იყოს მუდმივ კონტაქტში და რაღაცნაირად ავით ინარჩუნებდეს ამ კონტაქტს. Ჩემთვის მაგალითად კარგი საბავშვო ავტორები ესენი არიან მარადიული ბავშვობის უფლებით ადამიანები. Დაბადებულები, მოსულები დედამიწაზე მარადიული ბავშვობის უფლებით. Ეხლა უკვე დაქვრივებული იყო ასტრიდ ლინდგრენი, აი უკვე მეორე თვახსენე, კარგია რომ ახსენებთ, რომ თქვა რომ მე არც გათხოვება მინდა არ ჩვილების გაჩერემ და აღარაფერი მინდა, რომ მე ბავშვი ვარ დღესაც და ვრჩები ამ ბავშვად და მინდა რომ ვიყო ეს ბავშვი და შევინარჩუნო ჩემ თავში ბავშვიო. Იცით რა, უამისოთ თუ ეს უნარი არ აქვს მწერალს შემოქმედს, რა ვიცი, მე ესე მგონია რომ ილუსტრატორებსაც, მოდი მარტო მწერლებზე ნუ ვიტყვით, იმიტომ რომ აქ ძალიან თანაბარ მნიშვნელოვანი არის მწერლისა და ილუსტრატორ ის განსაკუთრებით ახლა აი უფრო დაბალი ასაკის ბავშვების წიგნებში, სადაც მხატვრობას არანაკლები როლი აქვს ვიდრე ტექსტს. ხო და აი ალბათ იმ ილუსტრატორებსაც და ალბათ ამ წერილებსაც აი საუკეთესო შემთხვევაში საუკეთესო პროდუქტს მაშინ ქმნიან, როცა მათში ბავშვი ცხოვრობს. აი ესე ბავშვი ჩვენში ყველაში ცხოვრობს, თუმცა ეს კონტაქტი რა თქმა უნდა ეს ძალიან კარგი იქნება, მაგრამ სხვათა შორის ახლა გამახსენდა პინოქიოს აი ერთ-ერთი საუკეთესო, აი მართლა კლასიკა საბავშვო ლიტერატურის, აი არის ჩემთვის პინოქიო, ჰაიდი ვგიჟდები, ისე მიყვარს ეს წიგნი, შვეიცარიელი მწერალი ქალის შექმნილი წიგნი, ჰაიდი და აი ერთ წლებშია დაწერილი, რა უკვე აქვთ რაღაცა დიდი ხნის ისტორია 150 წელზე მეტის და აი ნახეთ როგორ არის ამ კოლოდის საფლავს აქვს წარწერა. მადლიერი მკითხველისაგან 5-დან 75 წლამდე. აი მე მგონი ეგ არის, რომ საბავშვო ლიტერატურა, კარგი საბავშვო ლიტერატურა თანაბრად მნიშვნელოვანია ზუსტად. აი ბავშვობიდან, რა ვიცი, სიცოცხლის, აი ღრმა მოხუცებულობამდე შენ შეგიძლია მიიღო დიდი სიამოვნება. ეხლა ჩვენ რომ აი თუნდაც მაგალითად ყაჩაღის ასული რონიას დამიდებ და ვთქვათ, ნუ რომეო და ჯულიეტას, ხო, მე მაინც აი იქითკენ წავალ, რომ თქვა რომ სოფლიოს დიდი წიგნი რონია უფრო დაახლოებით რაღაცა არის მსგავსება ისეთი ქარგაში და დაახლოებით რაღაც ისეთი ხდება იქაც რაღაც დაპირისპირებული ოჯახები და ამათი შვილების რაღაც. ეს არის საგალობელი ბუნების სიცოცხლის, იცით როგორი შრეებია ამოყვანილი, აი რაღაცა ხილული უხილავი სამყაროთა, ცხოველთა, არახორციელთა, ხორციელთა, სხვადასხვა რაღაცა შრეს ეხება და ეს ყველაფერი რა თქმა უნდა დიდი წიგნებია საბოლოო ჯამში, ეს არის დიდი წიგნები ყველასთვის, ყველა ასაკში.
să se amănunțe să კითხულობს რაღაც შეიძლება 8 წლის ასაკში ვერ გაიგოს, მაგრამ ის ყველაფერი, რასაც ვაძლევთ ჩვენ კარგს, ბავშვს ილექება. ისევე როგორც მის სიჯანსაღეზე, სხეულებრივ, ორგანიზმის სიჯანსაღეზე კარგი რაღაც საკვები, რომელიც ბავშვობაში, ვთქვათ, ბავშვობაში ვაძლევთ, მაგრამ ის მისი დიდი ჯანმრთელობისათვის, სამომავლო სიცოცხლის ჯანსაღი სიცოცხლისთვის არის კარგი ჰაერი, აი ესე ხო არის. ეგრე არის კარგი ლიტერატურა. Შეიძლება მე რაღაცა უფრო მეტი გაიგოს 12 წლის, ამ რაღაცა კიდე მოუბრუნდეს. Კარგი წიგნი სულ გეძახის. Ar arsebobs, ai ramden germe, bașu mai țin home, ai ce me benda, ki tulo ben, ai ragat text, ramden germe mă ubrunde, bian, magram mere roce au cădit doba și șenski tulo, pici trai, bașu, cionși cearceni, li bașu, roaxere, im bașu să ce tova undar, ragat argit, igni, ai tavis bașu, bidam, ide ragat să tavis tu izgai, ko su cădit da sakșim, doro. Mai în scuela țigni, tu sarți mănuie privat, tu îți trogori țigne bi, ehla, armida este cu aroma religiurit, teme bi, tot aiseti, scoase itre, scoase sau romagram. Sarți mănuie privit, al sezrisit, sabovșul literaturi, sa-i hvelak argi țigni, upi robot, arisic etis gamarjoba borotoi bazen, upi robot, es ugetavistavat, iset zahlask mateps adamens, nebismiera sakši. Nebismiera sakši gihari, ar usigete imarčiubs porotebas. Nu-mi dulota se. Ho, imitavrom, koela Adamians, sau tertavi, ketilad miacnia, ho, imis miuhedava drogori akmaris, miskaršebut, da, cartul, ne, da, ketilad Adamianet. Radšej heba asak obriu kategorija, ho, imitavrom, ce nu am bopt, sabaușo literatura, rad stau, stau și gulis, mopsimas, rom, esaradis, irtkvarovan literatura, akaris, ramdenime, Kve განყოფილება ხო დაყოფა ამ საბავშვო ლიტერატურის და ამ შემთხვევაში საინტერესოა მწერლის ის ხერხი როგორ შეიძლება მან დაწეროს წიგნი რომელსაც ბავშვი წაიკითხავს მოეწონება და როდესაც აი ამ ასაკობრივი კატეგორიიდან გადავა შემდეგ ასაკობრივ კატეგორიაში გაუჩნდება სურვილი რომ მოიწე იქ რაღაც საინტერესო ეწერა და გადაშალოს ისევ და წაიკითხოს იცით რა ჯერ ერთი ვთქვათ ის რომ ძალიან მდიდარია საბავშვო ლიტერატურა და მსოფლიოში ნუ ქართული ლიტერატურაც და აი ამ სიმდიდრეს ამ სიუხვეს ხო ბავშვისათვის ესეთი როგორ გითხრათ მშვენიერი არჩევანის გაკეთება შეუძლია ბავშვს ნებისმიერ ასაკში ბევრია ეს ლიტერატურა ძალიან ბევრი გამოიცემა და ნუ დღეს განსაკუთრებით გადავსებული არის ასე ვთქვათ საგამომცემლო ბაზარი და წიგნის ბაზარი და ეს წიგნები მას სულ აქვს, სულ სავაზობს, სულ არის, ბევრი არის, მაგრამ რაც შეეხება ახლა რა აქვს მიზნად მწერალს, აი რომელი ასაკისთვის უნდა იმუშაოს, კონკრეტულად რა თემაზე უნდა იმუშაოს, რა უნდა მიაწოდოს, თქვათ, ახლა არის არსებული ეს როგორ გითხრათ, დიფერენცირება ხდება ასაკების, რა თქმა უნდა, და გამოდის სერიები პირდაპირ უკვე აღარც ეძებ, შედიხარ, ესე იგი, მაღაზიაში და დახზე დევს პირდაპირი ნიშნულებით უკვე წიგნები, რომ ეს უნდა წაიკითხო 7-დან 9-მდეა, ეს 9-დან 12-მდეა, ეს 12-დან 0-ით და ასე შემდეგ, ეს 0-დან 3-მდეა და რაღაც, ხო? თუმცა ყველა ერთნაირი არ არის ესე იგი ასაკში, ხო? ინდივიდუალურია ძალიან განვითარება ბავშვის. ყველა ვეპარებით ისეთ წიგნებს, რომელსაც ვეპარებოდით, რომელსაც ის იყო ჩემი საყვარელი წიგნი, რომელიც არ შეიძლებოდა. არ შეიძლებოდა, მაგრამ ეხლა იცით რა, ჩვენ ხო არ შეიძლებოდა ზე გამოხსენა აკაკი წერეთელს ჭიდა ესე დედამისი, რა თუ კი ცუდად მოიქცეოდა, ნუ თუ კი ესეთ რა მოხდებოდა, რითი ჭიდა, რომ წიგნის წაკითხვის უფლებას არ აძლევდა. ეხლა ჩვენ აღარა გვაქვს სამწუხაროდ აღარა ვართ მაგ ჩვენ შეიძლება ნუ არ
da vale vinot metki ai Coca Cola vitru, iar ragat McDonald's, iar ragat zagi, iar ragat sa utra, iese ti utra, ragat sa baus magram. Nu, burti sa tama si utarga, ca si mult. X sa zaga ca itre fotre sa certim si obeli are itre isho. Ai citre ar mi par, de mi e parus, de ca ai itre si se tira ragat sa ragat sa grzalu, ragat sa rari magisia sa ghiza. Ai nebismieri sa hit zagi, itre masalis, asut ca nu, nebismieri sa ragat sa mai inci, nebă baus si sa interesa folo. Ai itre cu inchit hoasu pro zusti pasuhi. Miuce ședzile bi sta gora. Te sari mai inci erlis gumani, gumani. Ai rogurți algo, rogurți asetat teoriului, samzadi, sicamis, rozustat rogur muargos. Ai rari saciru, amasak și baus și satu. Ce ne hațuta mi veciuie ti se mușa oba. Să ai tematuri, muthovne bi, pirda pira iragațut, cu at proiecte, spargile și tu ise, dar lasa că se unda imușa. Cu at sahem vane, ostantanam și omlop, iți, zustat, rasit, obira, velic, cirde, bara, asa, chestii, sra tema. Nu rahat se sagoare, pagoare, pamas, se arare și tuli sacme, sa bofșom țărlistui sro, im asa, chestii, zustat și arcios, rațari, sa giro. Eha, eseți vergao, gau, svam, zustat, a eseți rahat sa. Ho, has, ro, ara, periar, gatat, stes, magra, mainț. Hobac s-a interesat, ide vertiram, rați țăral seheba. Hot, când agnișne, trom, zalian, beuri, țăreboda, pașo, bistui, sa zalian, beuri, țăreba, trezat. Macioli, sacartolo și ți țăreba, italcuneba, ac s-a interesat rogor unde i povos, țăralma, istavisi unicaluri nișa, ho, romlitați, miua, pauș, chitholamde. Nu răvătim, cerele pe albat haruciți magnișis po, o albat argum cerel, să aici foge unu vite algo vaccinei, gumani vaccinei, albat esc argum cerelis nici ere baro, a iste mai po, stum cat zalian bevri tema, ai ce întâi magai tăt să cartoloși, zalian bevri tema, romel da să ceri cu argum cerele ai trebuie să arta guiteria. Iți dăm muacs xaure bazragat să tavișii. Nu, iți lui săhes tavișii așa tot cam mult o vei bine gurți cei numai băut xalme da. Zalian bevri tema romanze cer cartul cerleps ar umușavi. Am da zalian sudiruararis tematuri concurse. Bai pirda pe unul da valo ragat să tema aft cuat concretulat romelit. Şenk cîrde baise şvedet şi opnistros cu itrase setirana taru cuentano targmnili literatura arim xolot xuti epsi procenti tlisgan malubaşida cuent kakui cu irdaru rogur am dinit igine dar rogur artarun tinda cuent miciu olubi vart pili kitari pili kitu kometi atari biarar oda cu itrase setirana taru cuent avlopt ima ta aft salg esau şo literaturis institut es kanat lebi sa ministros biujet iti demu cuet didi sa xam tipu ebrevi midgome bitari anam tigan bismar da ikt cu esro cuent expert te bisavlopt ra temazi ar sheikmna chuen kveqanashi im tsels tsigni da uakhloesi anu jer skandinaviuri kveqnebs ircheven ra roakhlos khoda nu vsavlopt ra temaze ar sheikmna imas vtargmnit kholot tu chuen enaze es ar sheikmna da chuen jer egre chota shors vart kho ara ak ak be zalyan bevri sirtulea kho ara kholot sabavsho literaturas rodsats Netflix-ul a dat irups ragața, da arse bobs cigni, roblis mihai, tas ca da irups, tu, cam un semlob, ar targni, si mas, targni, si hoagam un semlob. Ho, ese caris, magram, ai nahet, zalien ganui tare bulia, kinematografie, sabaușo, nu arvici ragața, sa sauli filme, bieta, martla zogjerit, uiro, baușma, se gșeile, bă, cic zalien sud sam sa hursuk, etep, sratit, cos meores, erti magalit, mă uiro, anai tunda, ce ha, ruald dalis, etili, didi, etili, golia, tihodic, egos, esigi. Textii, tan zalian kargi targmania, kartula, tan ciginis, hohocua, șulista. Imdenat bevr rames, hvas gazlevs, textii, filmi, abrținuale, nu ima zvuk, te suku, arvici, rașele, bagadai, onda, rogul, magram. Imdenat bevri sa intereso samușaua, tundacim goliati, sa intamahinge buli lexicidan, ik imdenic argi. Să siam unul să cîți xaviet. Băuș, mi mai înt răgat nert nu. Bună grijă, mi gardat extisat. Armoșa xosat. Armoșa xosat. Eșe îl tăvise ina șepuna. Să îi tăvise tămășuena. Elam tisul. Deși să tuiton băuș, uite stil obșruit personajit armoid ginos. Tăvise burat. Magram, meorem, chiar uți zahliam peuri. Da, da, când s-a cutrebit a xalta obș, zahliam peuri. Să tîm cîți xaliar. Romelit spil mami guana. Ținam deho. Uam raviaris, uam raviaris. Să tîm romelit Harry Potteris camo.
მივიდა ციგნთა და მერე გააგრძელა მაჩობის. ჰარი პოტერი ეს იყო სამაგალითო ინდუსტრია საერთოდ, თუ კი რა მსგავსი საბავშვო ლიტერატურის თავს იქნებოდა. Ну აი მე ვერ წარმომიდგენ, რაღაცა სასწაული მოხდა. Კი, მთელი მსოფლიოს მასშტაბით და ბავშვებში. ბავშვებში. კი, კი, წამოიყვანა მკითხველები, მართალი ბრძანდებით, გეთანხმებით. კრიტიკული აზროვნების განვითარებაში რამდენად დიდი როლი აქვს ლიტერატურას? ძალიან დიდი. Ძალიან დიდი როლი აქვს, რა თქმა უნდა, ხა იცით, აი ზოგადად ეს საერთოდ წიგნიერების თემა, სფერო, მათ შორის აზროვნების და მათ შორის კრიტიკული აზროვნების, ხო წარმოუდგენელია, რომ ეს იყოს აი ბავშვი ამ კრიტიკულ აზროვნებას, ყოველგვარი წიგნების, ტექსტების, აი ყველაფერი ამის გარეშე შეძლოს, ეს არის, მე ვერ წარმომიდგენია, რა ვიცი, ლიტერატურა, იცით, ჩვენ კიდე არ ვიყენებთ ლიტერატურას, აი მე პირადად მაგალითად ძალიან გული მწყდება ერთ რაღაცაზე ვიტყვი, რომ აი სათანადოდ კიდე ვერ იყენებენ თუნდაც საბავშვო პოეზიის შესაძლებლობებს. აი ითვლება, რომ ეს არის არაკომერციული, ამის გამოცემა რთული, მაგრამ ამ ამასობაში მას იმხელა როლი აქვს ბავშვების განვითარებაში, იმ გარკვეულ ასაკში. თქვათ, ეხლა მე არ ვარ 12 წლის ბავშვებისთვის და მე ქვევით უფრო დაბლა. 7 წელი, 5 წელი, რა ვიცი. როგორ შეიძლება, რომ აი არ ამისი შესაძლებლობებზე ჩვენ ვთქვათ უარი? Ара, ჩვენ ცოტა გვაკლია ისე მაინც ალბათ რა პოპულარიზაცია, სწორი პოპულარიზაცია საბავშვო ლიტერატურის. მისი შესაძლებლობების, იცით, მისი ხო, ბევრი რაღაცის, თქვენ ვერ იპოვით აი ერთ რეცენზიას, ერთ წერილს, ეს ისეთი იშვიათობა ქართულ სივრცეში, თუნდაც ლიტერატურული კრიტიკის. Ну, გადაცემებს, საბავშვო გადაცემებს არა მაქვს ლაპარაკი და არაფერზე. Საბოლოო ჯამში მაინც წიგნის არალდება ამ ყველაფრით. Mainz, Mainz და ახალი სახელები, ხა ბევრი კარგი ახალი ავტორი იყოს საკმაოდ. Თან ძალიან მომწონს, რომ ახალმა ავტორებმა უკვე ნელ-ნელა ასწიეს, აი ჩვენი ნაკლი რა იყო, იცით, საბავშვო ლიტერატურის უფრო დაბალ ასაკზე მეტი იქნებოდა, ვიდრე აი 12-ზე. ეხა უკვე წამოვიდა რაღაცა ისეთი კარგი ახალი ავტორები, რომლებმაც აი ეს ასაკი ასწიეს და უკვე ესეთი თამა მათ 1 2 3, რომ აი წერს უფრო მაღალ ასა, აი ამ ასაკზე 12 პლუსი. Ну, არ ვიცი, და ცოტა მეტი ყურადღება უნდა წიგნებს. კი, ეს არ არის, ეს რა თქმა უნდა მთელ მსოფლიოში საბავშვო ლიტერატურა ითვლება დიდ ინდუსტრიად, კომერციულ საქმედ, ყველაფერი, ყველაფერი, მაგრამ კიდე რაღაცა სხვა ტიპის სამუშაოები სჭირდება წიგნებს, ავტორებს, წიგნებს, ლიტერატურას ბავშვების საკეთილდღეოდ. Მე არ ვამბობ ჩვენი რაღაც კომერციული ბიზნესისათვის, კი არა, ბავშვების საკეთილდღეოდ. მშობლების საკეთილდღეოდ. მშობლები არანაკლებ ცუდ დღეში არიან ამ ხრივ. საინტერესოა. საუბრის ბოლოს აუცილებლად მინდა გკითხოთ, თქვენ აღნიშნეთ, რომ არის ძალიან ბევრი თემა, რომელზეც ჩვენ ვერ ვწერთ, ჯერაც ვერ ვწერთ. Ну, რას ვერ ვწერთ და რატომ ვერ ვწერთ? იცით, თუ შეადარებთ მსოფლიო ლიტერატურაში თანამედროვე ავტორებს, თქვათ, უცხოელ ავტორებს და აი ქართველი ავტორების წიგნებს, ხო? რაღაც სიტამამე თითქოს ჩვენ გვაკლია. შეიძლება ჯერ კიდევ მოქმედებს ჩვენზე აი რაღაცა, როგორ გითხრათ, საბჭოურად არ წერენ. ამას სასტიკად გავაპროტესტებ, ვინც არ უნდა დააბრალოს თანამედროვე ავტორებს, რომ ჯერ კიდე ესე წერთ, ეს არ არის მართალი. თუმცა იყო მცდელობა, რომ ასეთ რაღაცებს დაებრალებინათ ჩვენთვის, მაგრამ უბრალოდ ჩვენი გამოცდილება, აი მწერლების გამოცდილება, აი თამამად შეისწავლონ თემები, თამამად წარმოაჩინონ მოზარდების თემა, ხა, ну, რამდენი აი სოციალური ფენები ჩვენი, აი თქვათ, ის ზრუნვას მოკლებული ბავშვი, ვთქვათ, ის მოჭარბებულად ესეთი სპეციფიური მოთხოვნების მქონე ბავშვები, ხა აღარ ვასახელებ რა კონკრეტულად, ნუ ბევრია ჩვენს გარშემო ისეთი თემა, კუჩის თემა, ნარკომანია, პროსტიტუცია, აი ყველანაირი თემას თამამად უნდა შევეხოთ, მაგრამ ამას ეხა რა უნდა, იცი, ამას უნდა იცოდე, უნდა შეისწავლო, უნდა კონდეს მათთან აი რაღაცა ურთიერთობა, არ არის ესე იოლით, ეხლა აი უბრალოდ გადავწყვიტო მე და დავწერო ისეთ ეს გესობრივი განათლება სტატუტაბუ დადებული, ასე რომ ჯერ ალბათ მაქედან უნდა დავიწყოთ. ბევრი, ბევრი თემაა ისეთი, მე აი თუნდაც ეს ჩვენი თანამედროვე აი ეს პრობლემა ტოლვილობის, ეს ძალიან მნიშვნელოვანი პრობლემაა მთელ მსოფლიოში, აი ამის ინტეგრირება სხვა გარემოში, მე აი ეს წასული ბავშვები, რომლებიც იზრდებიან უკვე სრულიად სხვა არამშობლიური ენის გარემოში, იცით რამდენი თემა, რაზეც
razit cerleba unde ceron, ki. Ne bismeșem tchovași es. Ceron. Sare aris. Pirul ritzkuș. Pirul bici vit. Iros cu amari picros romimat vadana șaule. Chvela sot xadep chem si arul se bate vis cema sim dobrom chem tu sot zir pasesi adamieni romelit paushve bici vis cers. Este aris ne bismeșem tchovași adre tugem cerlebis casarpoi bicho. Ki auzile blat. Ძალიან დიდი მადლობა. დიდი მადლობა მომწანებისთვის და საინტერესო საუბრისთვის. Წერალი მარიამ ციკლაური გახდა ჩვენი გადაცემის პირველი მონაკვეთის სტუმარი.